დავბრუნდეთ ფილარმონიაში, სადაც გრძელდება კასტინგი და მალე სცენაზე სტუდენტთა ჯგუფი. SEWARD პროექტი გამოვა. ჩვენ ვართ ჯგუფი SEWARD პროექტი. ეს ჯგუფი არის დაკომპლექტებული სტუდენტებისგან, რომლებიც არიან არაპროფესიონალები. რა უნდა გააკეთოთ აქ? დღეს ვაკეთებთ ჩტილების თეატრს. ო, რომ მიყვარს ჩტილების თეატრი. ჩვენი ნიჭიერში გასვლის მიზანი ის არის, რომ დაუმტკიცოთ ქართველ ახალგაზრდობას, რომ საქართველოში შეიძლება გააკეთო რაღაც მხოლოდ და მხოლოდ იდეებით, რომელიც საზოგადოებაში დიდ აქტიანობას გამოიწვევს. ამა მიდგარინებიულო, მობილიზებულო, კარგი შოუ გვაწევთ. გამარჯობა, ჩვენ ვართ ჯგუფი SEWARD პროექტი. დღეს წარმოგიდგენთ ჩტილების თეატრს. ო, ჩვენ ნახეთ ძალიან მაგარი და აბა ვნახოთ თქვენ როგორი იქნება. ხო. კარგი, აბა დავიწყოთ. აბა მე მაყურებელს უნდა მოატანოთ რა თავარი. რა მოხდა? ანუ ის ავარიაში მოხდა, მე ამან წავიდა სხვასთან უღალატა. ის კაცი ამოჩდა პადონოკი. ის რა გაყვა რა, დაიკიდა რა ქოლები. უღალატა არ იყო. თქვენც იგივეს გააკეთებდით გოგოებო? აა. ხო არ გააკეთებდით, ხო? ძველს დაუბრუნდებოდით. ძველი თუ არ იქნი აღმერთ. გული დამწყემბიძე. თან დასახიჩრებული დარჩა, ხო? და თან მარტო. ა ძალიან ინჭერი ბავშვები ხართ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარო თითოეული თქვენთაგანი არის წინვალე სტუდენტი, მაგრამ თავისუფალ დროს უთმობს აი ამ საოცარ ხელოვნებას, რომელსაც ჩრდილების თეატრი ქვია და დიდი მადლობა ამისთვის. მადლობა თქვენ. მე გეუბნებით კის? კი, ერთი. გადასარევია რომ ეს ნანახი გაქვთ, ეს იდეა და გინდათ რომ ეს გააკეთოთ და რაღაცები ეცადეთ, ეს კარგია, მაგრამ რაც შეეხება სიუჟეტს, მარტო მე მგონი ქალებისთვის არის რაღაცა, შეუყვარდა, წავიდე, დაიჩორდა, რა უბედურება არის. მათა დედა უკმაყოფილო. რა უბედურება, რომელია უბედურება? მთელი ჰოლივუდი მაგაზია ფილმების, სიყვარულია, მეტი რა არის. ასე ქალებს მოსწონთ ეგ ფილმები. მოიცა, შენ გინდა თქვა რომ არა ჰეპი ენდი ქალებს მოსწონთ? ეს იყო ძალიან სასიამოვნო სიურპრიზი. შოკის მომგვრელიც კი იყო, კარგი გაგებით. მე აუცილებლად გეუბნებით კის. ორი კი გვაქვს. მე მომეწონა თქვენი სიხალასე და აი ამ სიხალასეს გეუბნები კის. მე აუცილებლად გეუბნებით არა და სამი კი გაქვს, მოშორდით. სამი კი გაქვს. თუ
სტუდენტურ თეატრს სამი კი აქვს.